კიდევ ერთხელ მოგესალმებით დილა მშვიდობის სამივე სალმები ტელეკომპანია ფორმულას დილის გადაცემის მაყურებელს ამ ორიგინალური ადგილიდან, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ წყვილებისთვის ერთ-ერთი მიმზიდველი გულის სამაჩუყებელი სენტიმენტალური ადგილია, რადგანაც ეკა როგორც ჩვენ აღნიშნეთ, თუ ამ ადგილს ზეთხედით დავხედავთ, მას გულის ფორმა აქვს და ალბათ დამეთანხმებით, რომ არაფერი სჯობს ამ ადგილას კიდევ ერთხელ გამოუცხდეს სიყვარულში შენ საყვარელ ადამიანს და სწორედ ამას იზავს დღეს მერაბი და ნათია, ისინი ოფიციალურად სწორედ ამ ადგილას გააფორმებენ საკუთარ ურთიერთობას. როგორც ხედავთ, უკვე მიმდინარეობს სამზადისი, უფრო მეც გვეტყვის ტატა ავალიშვილი, დილა მშვიდობის და ტატა. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. ტატა, სულ რაღაც ერთი თვეა ფაქტობრივად, რაც გაიხსნა შუაგული და რამდენად დიდია მოთხოვნა ამ სივრცეზე. ძალიან დიდია, გარდა იმისა, რომ რამოდენიმე ქორწილი უკვე ჩავატარეთ ამ პერიოდის განმავლობაში, ასევე ძალიან ხშირი ხელის თხოვნის ცერემონიალი და რომანტიკული ვახშმები აი ამ ადგილას, უბრალოდ იმიტომ, რომ ალბათ სიყვარულში წუტყვებია. რამდენი ადამიანის დატევაა შესაძლებელი ერთდროულად? ჩვენ ხედავთ, რომ აქ უკვე მომზადებული გვაქვს კამები, რაღაც მიდის სამზადისი გაფორმება. რამდენი ადამიანის დატევა შეიძლება და რა სერვისს თავაზობთ წყვილებს? დაახლოებით 50 კაცის დატევა შეიძლება ამ კონსულზე. ყველანაირ სერვისს, ასე ვთქვათ, ჩარტას ფულ სერვისს, რაც შეიძლება რომ ადამიანმა ისვიროს და ინატროს და წარმოიდგინოს, ყველაფერი შეგვიძლია ავსრულოთ და მოკლედ შეგვიძლია სკამით დაწყებული დიზაინით, ვახშმით, დამთავრებული ფოიერვერკებით და აბსოლუტურად ყველაფერი. ჩავშანი როგორ ხდება ესეთ გითხარით, იმიტომ რომ პანდემიის პირობებში ახლა ეს ყველაზე მნიშვნელოვანია და ისედაც რადგანაც მოთხოვნა საკმაოდ დიდია ამ კონსულზე. ჩვენი call center-ის საშუალებით ტელეფონზე გვირაკავენ, გუჯავშნიან და ჩვენ სოციალურ ქსელში შეგვიძლია მოგზავნოთ შუაგული. კი ბატონო, შუაგულს მოძებნით სოციალურ ქსელში, გნებოთ ლათინურად ჩაწერეთ, გნებოთ ქართულად და იქიდანაც შეიძლება ონლაინ დაჯავშნა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ტატა, დაგემშვიდობებით იმისათვის, რომ გადავინაცვლა ხათუნა ცხონდიასთან დიზაინერთან, რომელიც მერაბის და ნათიას მოკლედ ხელის მოწერის სივრცეს აფორმებს. დილა მშვიდობისა ხათუნა. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. ხათუნა, რატომ გადავწყვიტეთ თეთრი ფერი თავდაპირველად ხედავთ ბარდებს, რა ყვავილებით ვაფორმებთ აქაურობას? ამ წუთას გაფორმებულია ძირითად პასტელურ ანუ ფერებში. ფიქრობ, რომ წელს უფრო ტენდენციური და უფრო ეს ტრენდული არის პასტელური ფერების სიჭარბე. თუმცა ქორწილი არის ესეთი რაღაცა, რომ ძირითადად მთლიანად წყვილზე ვართ დამოკიდებული და მთლიანად ვითვალისწინებთ მათ გემოვნებას, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი გემოვნების გათვალისწინებითაც, ასე ვთქვათ, ვიღებთ მონაწილეობას. და მითუმეტეს, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ გარშემო ძალიან ბევრი სიმწვანეა, არის თბა, თეთრი ფერი, ეს ფანჩატური, მოკლედ პირიქით, რაც ისეთი ღია ფერი იქნება, ალბათ უფრო მომხიბლავია. პრინციპში ღია სივრცეში ნებისმიერი ფერი, ასე ვთქვათ, ლამაზია და ფიქრობ, რომ ამ სიტუაციაში თავისუფალი ვართ, ასე ვთქვათ, დიზაინის თვალსაზრისით. და შუაგულში დიზაინერების სერვისად თავასაფთ მოსულ წყვილებს, ჩვენ შეგვიძლია ვახშმიდან, უბრალოდ რომანტიკული ვახშმიდან დაწყებული, ხელის თხოვნის თუ ხელის მოწერის ცერემონიალით. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია სრულად დაგიგეგმოთ, ასე ვთქვათ, დავგეგმოთ წყვილებს აქ ქორწილი, მათი დღესასწაული, ეს იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა პატარძლისთვის, ასე ვთქვათ, ეს დღე და რა ვიცი, თავიდან ბოლომდე, თუ კი რამე შეიძლება ყველაფერს, ასე ვთქვათ, თავიდან ბოლომდე. ასე რომ მერაბს და ნათიას სანერვიულო არაფერი აქვს, იმიტომ რომ ყველაფერი მზად გვაქვს აქ იმისათვის, რომ ბუმას პინძლოთ, მოკლედ თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ამ კონსულს აქვს ლამაზესი ხიდი, რომელზეც პატარძალი გადმოივლის, მოკლედ თუ ძალიან გული სამაჩუყებელი მომენტი იქნება, ეს მაგი და ესე იქმება ხოლმე თუ სურვილი სამეფ სადაც უნდა. ისეთ როგორ არის, ანუ ძირითადად სურვილი სამე. პრინციპში შეიძლება რომ სკამები არ იყოს საერთოდ, შეიძლება დავდგათ, ანუ იდეაში ნებისმიერი დიზაინი, ანუ ამ ტერიტორიას ყველაფერი უხდება. შესაძლებელია თუნდაც ეს ლოკაცია ზუსტად აქაც არ იყოს, შეიძლება სხვაგან იყოს. სხვაგან, შეგვიძლია გვაძლევს ამის საშუალებას, რომ ავითვისოთ სრულად. კი, ნამდვილად, ასე რომ ველოდებით მოკლედ ისაც სურვილი აქვს, რომ რაღაც გადაეშვათ თავ გადასავლებში. ძალიან დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით. მე დავემშვიდობებით ჩვენს მაყურებელსაც მომდევნო საათში. კიდევ ერთხელ შემოგიერთდებით, გპირდებით ბევრ მუსიკალურ ნომერს და რა თქმა უნდა, კულმინაცია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იქნება მერაბის და ნათიას ხელმოწერა და აქ ქალბატონი ხათუნა უკვე ყველაფერს ამზადებს იმისათვის, რომ ღირსეულად გიმასპინძლოთ. გმადლობთ, მადლობა, მაიკო. ძალიან დიდი მადლობა.